2018 წლიდან ავტომობილებზე ქონების გადასახადის ვალდებულება 40000 ლარზე მეტი წლიური შემოსავლების მქონე ოჯახებს შეეხება. შესაბამისი დადგენილება მთავრობამ უკვე მიიღო. დოკუმენტის თანახმად გადასახადის წლიური განაკვეთი გადამხდელის ოჯახის მიერ საგადასახადო წლის განმავლობაში მიღებული შემოსავლების მიხედვით არის დიფერენცირებული. Კერძოდ 40000-დან 100000 ლარამდე შემოსავლის მქონე ოჯახებისთვის ავტომობილის ღირებულების არანაკლებ 0.5% და არა უმეტეს 0.2% იქნება გადასახდელი, ხოლო 100000 ლარის ან მეტი შემოსავლის მქონე ოჯახებისთვის ავტომობილის ღირებულების არანაკლებ 0.8% და არა უმეტეს 1%.